როგორ უკვარტხი ჩეკვარაცხელია აქ და უკვე მართა ნუ საქართველოსზე ხო ანუ ყველა მიცის რა და რა თქმა სიამაყეა ხუჩაკვარაცხელია და აა რავი ძალიან შრომელი ბიჭია ტალანტი ბიჭია და ყველაფერი წინა აქვს რა თუ არ მივარჯიშე დღეს ხვალზე შემიძლია ვიქეიფო შემიძლია რავი დრო ვატარო მაგრამ როცა ბრძოლის დრო მოვა დამარცხდები და ანუ თავი ჩვენთვის არის ვარჯიში და რეჟიმში ყოფნა რა და ხუჩა ამ ყველაფერს კარგად აკეთებს